მეფე ჰიპერიონსა და მის ლეგიონებს ტიტანების გათავისუფლება და ამ ქვეყნად ომის გაჩაღება სურთ. ღმერთებს ბოლ მოეღებათ. ჰიპერიონის წინააღმდეგ ჯარის გაძღოლა ერთ ადამიანს შეუძლია. ეს თესევსი იქნება. იბრძოლეთ ღირსებისათვის! იბრძოლეთ მომავლისათვის! იბრძოლეთ უკვდავებისთვის! 300 შემქმნელებისგან წარმოუდგენელი სპეცეფექტები და მასშტაბური სცენები. ღმერთების ბრძოლა სამდეში. 10 ნოემბრიდან კინოთეატრებში. რუსთაველი, ამირანი, აპოლო და საქართველოს.